ის ერთი კითხვა გამიჩნდა, რამდენად გიყვართ ქეიფი? ოჰ. არ ვლაპარაკობ დალევაზე ეხა, შეიძლება ერთ ლიტრაში იქეიფო მაგრათა. ძალიან უყვარს. თან ხო და ხო არ ვიქეიფოთ ერთად ერთი დღე? აჰა, ფულს ავიღებთ ეხლა, პოჟალუსტა. გაგპატიჟებთ. კარგით, მოკლედ, გამანადგურებელი ანგარიში დაგამარცხათ ოჯახის უფროსმა და ამ 200 ლარსაც შანსიც არ მისცა არაფერი. ამ 200 ლარსაც გადმოგცემთ თქვენ და მე მინდა გითხრათ, რომ ძირითად დროში და არა დამატებითში. ძირითად დროში გაგანადგურათ. ნამდვილად. მე ხო გეუბნებოდი წამოსვლის შენ ნახე როგორ დაიწყეს, როგორ გვიყვარხარ მამა, შენ გენაცვალე. სულ რაღაც შეარგეთ ამ კაცს ესა 300. როგორ დაიწყეს, იცი, გუშინო ქმარი მეჩხუბაო და სუფშიო ჩაუყარე ვიაგრაო. მთელი საღამო ისე დავსდევდა. ისე მებოდიშებოდა. ისე მოვდით ეხლა ამათა. მთლად ისე არ მოგდის და. კარგია. აღარა მაქვს ფული. აღარა მაქვს, გამოვწურე. გამოვწურა. ჩემო არაჩვეულებრივო ადამიანებო, მართლა ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან პირიქით თქვენ რომ როგორც თავში აღნიშნე, აი ძალიან დიდი პატივისცემით ვარ განწყობილი. მე დაუფარავად გეტყვით რომ მიყვარხართ მართლა. ჩვენც ძალიან გვიყვარხართ, ძალიან. მე ეხა ისე ვერ გაგიშვებთ. ერთი სიმღერა, რასაც თქვენ გადაწყვეთ, კიდევ რომ გადაცემის დასასრულს სიმღეროთ და თან დავემშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს.